დღეს საქართველოს მასშტაბით მათ შორის ფოთის საარჩევნო უბნებში კომისიის წევრებმა კომისიის წევრთა ეთიკის კოდექსს მოაწერეს ხელი. კოდექსის თანახმად საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელეებს გარკვეული მოვალეობები დაეკისრათ. 30 სექტემბერს მთელი საქართველოს მასშტაბით საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელეებმა ხელი მოაწერეს ეთიკის კოდექსს და აი ამ კოდექსში არის 4 ნორმა გაერთიანებული. კონკრეტულად ეს არის ის, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის მოხელემ პატივი უნდა სცეს კანონს, უნდა იყოს პროფესიონალი, დამოუკიდებელი, უნდა იყოს მიუკერძოებელი, უნდა იცავდეს კანონს და უნდა მოქმედებდეს გამჭვირვალედ. შესაბამისად, საარჩევნო ადმინისტრაცია შემდეგ აი ამ ეთიკის კოდექსს ხელმოწერით ადასტურებს, რომ ეთანხმება შიგ შეტანილ ყველა ნორმას. კომისიის წევრები ხვალიდან უბნებში არჩევნების იმიტაციის სცენებს გაივლიან.